მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე, მე ვარ ლამ ციკლა ორი ვარ და გამოშვებაში ნახოთ. Მთავრობის ადმინისტრაციაში მთავრობის სხდომა იწყება, რა საკითხებს განიხილავენ მინისტრები. Როგორი ეპიდვითარებაა ქვეყანაში, უახლესი COVID სტატისტიკა რამდენიმე წუთში. Am tot epșim taurobis administrația și taurobis schdoma i treba schdomis dat trebam de Gheorghe Gaharia Ganz ha de bazga că tepste mas irda pireter și taosut. Მოგესალმებით. Მოგიხსენებათ დღეს მეოცე დღეა 28 ნოემბრიდან, როდესაც საბჭომ მიიღო გაწყვეტილება მიზნობრივი შეზღუდვების დაწესების შესახებ ქვეყანაში, თაობაზე. Დღეს ჩვენ შეგვიძლია როგორც გარდამავალი შედეგი განვაცხადოთ, რომ ჩვენ შევძელით ინფექციის გავრცელების შეჩერება, ტემპების შეჩერება, რამაც მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ ციფრები მიუხედავად ტესტირების პრინციპულად უფრო გაზრდილი რაოდენობისა, ინფიცირების შემთხვევების რაოდენობა შედარებით სტაბილურია. Უფრო მეტიც, დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ პირველად ბოლო თვეების განმავლობაში 17000-ზე მეტი ტესტის პირობებში ინფიცირების 3000-ზე ნაკლები შემთხვევა გვაქვს. Ეს, რა თქმა უნდა, გვაძლევს მხოლოდ და მხოლოდ ფრთხილი ოპტიმიზმის შესაძლებლობას. Კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ ფრთხილი ოპტიმიზმის შესაძლებლობას, რამე თუ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პირველი შედეგი, პირველი მიზნის მიღწევის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ პირველი ამოცანა გახლდათ გავრცელების სისწრაფის შეჩერება, რაც ჩვენ მოვახერხეთ. Მაგრამ დღეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ევროპაში, როდესაც ინფექციის გავრცელება ყოველდღიურად, თითქმის ყოველდღიურად ახალ რეკორდებს ამყარებს, როდესაც ევროპული სახელმწიფოები სულ უფრო და უფრო ამკაცრებენ შეზღუდვებს საახალწლო საშობაო შეზღუდვებს მათ შორის. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თითოეული ჩვენი შემდგომი ნაბიჯი იყოს პირველ რიგში პასუხისმგებლიანი და გონივრული. Ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს გარდამავალი მცირედი მიღწევა, შედეგი, რომელიც ჩვენ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს, პირველ რიგში შევინარჩუნოთ და პირველ რიგში გაუფრთხილდეთ ჩვენს ხანდაზმულებს, მოხუცებს და ქრონიკული დაავადების მატარებლებს. Ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ სამწუხაროდ დღეს ბევრ ევროპის ქვეყანაში სიკვდილიანობის რეკორდები მყარდება, ისეთი რეკორდები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის შემდგომ არ ყოფილა. Ჩვენი ძირითადი ამოცანა გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს ხანდაზმულებს და ამ პასუხისმგებლობით, როგორც სახელმწიფომ, ასევე მოქალაქეებმა, ასევე კომპანიებმა და ბიზნესმა, უნდა ვიმოქმედოთ პირველ რიგში, საახალწლო დღეებშიც. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ამ პასუხისმგებლობის გათვალისწინებით წელს ცოტა განსხვავებულად უნდა შევხვდეთ ახალ წელს. Ჩვენი საახალწლო ღონისძიებები უნდა იყოს უფრო მოკრძალებული, უფრო ოჯახის წრეში და, რა თქმა უნდა, თავი უნდა ავარიდოთ დიდ წვეულებებს. ჩვენთვის შეიძლება ასე ჩვეულ დიდ წვეულებებს, საახალწლო წვეულებებს, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ წელს განსაკუთრებული წელია. განსაკუთრებული წელია გამოწვევებით და დიდი მნიშვნელობა ექნება ჩვენი შემდგომი ეკონომიკური აღდგენისთვის, თუ როგორ გავართმევთ ჩვენ თავს პირველ რიგში ამ საახალწლო დღესასწაულებს. მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი მიღწევა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ასევე ვთქვათ, როგორც ასევე გარდამავალი შედეგი, პირბადი სტარება ქვეყანაში გაზრდილია დაახლოებით 65%-მდე, თუმცა ესეც არ არის საკმარისი. ჩვენი მიზანი უნდა გახლდეთ 90-95%. ეს ის მონაცემებია, როდესაც ჩვენ შეგვეძლება უკვე ეკონომიკის უფრო თამამად გახსნა. Და ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ, პირველ რიგში კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ჩვენს ხანდაზმულებზე, ჩვენს მოხუცებზე, ქრონიკული დაავადების მატარებელ ჩვენს მოქალაქეებზე და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი მობილურობა შევინარჩუნოთ დაბალ დონეზე, ან გავზარდოთ მაშინ, როდესაც ყველა რისკი გადაზღვეული გვექნება და გავაკეთოთ ეს უაღრესად გონივრულად. Ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ერთმანეთის, ჩვენი მოქალაქეების და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ჩვენი ხანდაზმულების წინაშე. მოგეხსენებათ, რომ ასევე 28 ნოემბერს დაწყებული მიზნობრივი შეზღუდვების საპასუხოდ
საქართველოს მთავრობამ გამოაცხადა მეოთხე ტალღა მოქალაქეების მიზნობრივი სოციალური მხარდაჭერის დახმარების ერთჯერადი სამოსლარიან დახმარებას გულისხმობ. დღეის მდგომარეობით უკვე მიღებული არის 65000-ზე მეტი განაცხადი, რომელთანაც 54000 განაცხადი უკვე დაკმაყოფილებულია და რა თქმა უნდა ჩვენ ახალ წლამდე ყველა განაცხადს, რომელიც იქნება მიღებული ჩვენი მოქალაქეების მხრიდან დავაკმაყოფილებთ. Მინდა ასევე გითხრათ სასიხარულო, ასე ვთქვათ, შეფასების შესახებ, რომელიც გააკეთა OECD-მ, ეს გახლავთ ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაცია, რომელმაც ხაზგასმით აღნიშნა, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თვალსაზრისით, მოზიდვის თვალსაზრისით, საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქვეყანა. Უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, ჩვენ დავიკავეთ მერვე ადგილი 82 ქვეყანას შორის. Ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ დღეს საქართველოს მთავრობის მიერ გატარებული რეფორმები და საკანონმდებლო ცვლილებები თანაბარ პირობებში აყენებს როგორც ადგილობრივ ბიზნესს, ასევე უცხოურ ინვესტორებს, რაც არის სერიოზული მიღწევა, თუმცა ასევე ჩვენ გვაქვს მიღებული რეკომენდაცია გავაგრძელოთ სტრუქტურული რეფორმები და ასევე შევიმუშაოთ ერთიანი სტრატეგია ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის. Ეს დავალება ეკონომიკის სამინისტროს უკვე მიღებული აქვს და ამაზე ისინი მუშაობენ. Გარდა ამისა, გუშინ შედგა საერთაშორისო სავალუტო ფონდის შემდგომი მეშვიდე შეხვედრა, სადაც განხილული იყო საქართველოს პროგრამის შესრულების მეშვიდე ეტაპი. Ამ განხილვის დროსაც კიდევ ერთხელ დადასტურდა საქართველოს მიღწევები ეკონომიკური თვალსაზრისით, განსაკუთრებით ეკონომიკური კრიზისის საპასუხოდ მთავრობის მიერ მიღებული ბიზნესის და კონკრეტული კომპანიების მხარდაჭერის კონკრეტული გეგმა. Აქვე აღნიშნული იქნა, რომ საქართველოს შემდგომი 21 წლის ეკონომიკური ზრდა იქნება დაახლოებით 4.3%, თუმცა ასევე აქაც აღნიშნული იქნა, რომ ჩვენ ერთმნიშვნელოვნად უნდა გავაგრძელოს სტრუქტურული რეფორმები და ასევე უნდა ყურადღება გავამახვილოთ მაკროეკონომიკური მაჩვენებლების შესრულების დისციპლინაზე. ეს თითოეულ ჩვენგანს ეხება, რამე თუ ითვალისწინებს როგორც ხარჯვით ნაწილს, ასევე საშემოსავლო ნაწილს. Აუცილებელია, რომ ჩვენ 21 წელი, ეკონომიკური წელი, უაღრესად ფრთხილად და გონივრულად გავატაროთ. Ეს არის ის ეკონომიკური სწრაფი პოსტკრიზისული აღდგენის პოტენციალი, რომელიც უნდა შეუნარჩუნოთ როგორც ქვეყნის ეკონომიკას, ასევე თითოეულს ჩვენს მოქალაქეს. Ასევე მინდა გაგახსენოთ, რომ საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც საერთაშორისო სავალუტო ფონდთან კრიზისული პანდემიის პირობებში ეკონომიკური კრიზისული პროგრამა დაამტკიცა და ეს იყო შესაძლებლობა, რომელმაც ჩვენ მოგცა დონორი ორგანიზაციებისგან მიგვეღო სწრაფად დახმარება. მინდა ასევე გითხრათ, რომ უკვე ამ კვირიდან დაიწყო მთავრობის ანგარიშების წარდგენა მოქალაქეებისათვის, ამას აკეთებენ თითოეული ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლები. ეს ღონისძიებები გაგრძელდება წლის ბოლომდე. Თითოეული სამინისტრო წარდგება მოქალაქეების წინაშე, განსაკუთრებით ხაზგასმით უნდა აღნიშნო მნიშვნელობა წლევანდელი ანგარიშების ჩაბარების, რამეთუ ყველას მოგეხსენებათ, ეს არის საკმაოდ მძიმე წელი 2020 წელი ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე პანდემიის გამოწვევების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ეფექტურად იმუშავა თითოეულმა სამინისტრომ. Ჩვენს მოქალაქეებს მინდა უთხრა, რომ ეს ანგარიშები ღია, ასევე მედია საშუალებით შეიძლება მათი ნახვა, ისევე როგორც ოპონენტებს მინდა მოუწოდო, რომ ეს ის პლატფორმაა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს შევეჯიბროთ უფრო კარგი მნიშვნელოვანი საქმეების კეთებაში ჩვენი ქვეყნისთვის. განსაკუთრებით დღეს, როდესაც ყველას კარგად გვესმის, რომ 2021 წელი იქნება გამოწვევებით სავსე პირველ რიგში ეკონომიკური თვალსაზრისით და უაღრესად დიდი მნიშვნელობა ექნება გონივრულ ეფექტიან ერთობლივ მუშაობას. Მადლობა და შეუდგეთ მთავრობის ხდომას. Პირდაპირ ეთერში უსმენდით გიორგი გახარიას განცხადებას, ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით მოქმედი რეგულაციების დარღვევის 553 ფაქტი გამოავლინა. Პოლიციამ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის შესაბამისად 67 ფიზიკური პირი დააჯარიმა. დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვიეს. გარდა ამისა, 24 საათის განმავლობაში პირბადი სტარების წესის დარღვევის ფაქტზე 476 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები. Tajari mu kütere de pirado bada, eses pirbada yine bet kreni bir usaf koy. Ad mu geçim at, otçlar yani tajari mu kütere. Pirbadist arabist esebist.
Soplioși coronavirusit inficirebul tara odenobam samotsta 14 milions gadaajarba virusma ukve imsxvebla 1.600.000-ze meti adamiani. 52 milionze meti ki gamojanmrtelda inficirebul tara odenobit soplioși pirl adgilze kvav sheertebuli shtatebia, meoreze indoeti, mesameze ki Brazilia. Europași ki inficirebis qvelaze magali dghiuri machvenebeli Did Britanetchia, sadats gasuli dghegamis ganmavlobashi 25.000-ze meti akhali shemtkhova dadasturda. Garibma ქვეყნებმა coronavirusის საწინააღმდეგო ვაქცინა შესაძლოა 2024 წლამდე ვერ მიიღონ. Ამის შესახებ Reuters ექსკლუზიურ დოკუმენტებზე დაყრდნობით წერს გავრცელებული ინფორმაციით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ შემუშავებული ვაქცინაციის გლობალური სქემის წარუმატებლობის შანსი ძალიან მაღალია, რადგან პროგრამა განიცდის სახსრების ნაკლებობას, მომარაგების რისკებს და რთულ სახელშეკრულებო შეთანხმებებს. Საფრანგეთში coronavirusის საწინააღმდეგო ვაქცინაციის პირველი ფაზა შესაძლოა დეკემბრის ბოლო კვირას დაიწყოს, ამის შესახებ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. Მისივე თქმით, უახლოეს დღეებში ევროპის წამლების სააგენტომ ვაქცინის გამოყენების თაობაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, რის შემდეგაც ვაქცინაციის დაწყება შესაძლებელი გახდება. Germaniaში კი coronavirus-ზე ვაქცინაცია 27 დეკემბრიდან დაიწყება. Ვაქცინა პირველ ეტაპზე პრიორიტეტულ ჯგუფებს გაუკეთდებათ, რომელთა შორის მოხუცთა თავშესაფრების ბენეფიციარები არიან. Germania, როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ევროპის წამლის სააგენტოს მიერ Pfizer-ისა და BioNTech-ის ვაქცინის დამტკიცებას ელოდება. Სააგენტო ვაქცინა სავარაუდოდ 23 დეკემბერს დაამტკიცებს. Benjamin Netanyahu, Israelis პირველი მოქალაქე იქნება, ვინც coronavirusის საწინააღმდეგო ვაქცინას გაიგეთებს. Ამის შესახებ მან სპეციალურ მიმართვაში განაცხადა შაბათ საღამოს აცრას გავიკეთებ. Მე ვითხოვ, რომ პირველი ამცრან, რათა დავარწმუნო თანამოქალაქეები, რომ ვაქცინის გაკეთება აუცილებელია. Აღნიშნა ისრაელის პრემიერ-მინისტრმა, ისრაელმა Pfizer-ისა და BioNTech-ის მიერ წარმოებული ვაქცინის პირველი პარტია გასულ კვირას მიიღო. COVID-infițirebul პირთან კონტაქტის გამო ამერიკის სახელმწიფო მდივანი თვითიზოლაციაში გადავიდა, ინფორმაცია სახელმწიფო დეპარტამენტი აგრძელებს. Უწყებაში აღნიშნავენ, რომ მაიკ პომპეომ კორონავირუსზე ტესტი უკვე ჩააბარა და პასუხი უარყოფითი აღმოჩნდა, თუმცა ექიმების რეკომენდაციით ის კარანტინში გადავიდა. Americii alergii s-a dat infecțiuri de avade bis eronului institutis directoris Anthony Fauci's gans ha debit guerditi reacția și s-a zlua nebis mier vaccina scondes. Mașem de grați vaccinația masobrebi gahta și aici leba iseti reacție bi vihilot romelis clinicuri clove bis pargleb și arda pixirebula. Agnișnea Fauci manam de snobil gahtarom alaskis ștaci erterti medicosistuis gagetebulma vaccina muar opiti reacția gamoaulina. Coronavirusის საწინააღმდეგო ვაქცინაცია შეერთებულ შტატებში 14 დეკემბერს დაიწყო. Საგარეო საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა დავით ზალკალიანმა და ევროკავშირის ელჩმა საქართველოში კარლ ჰარცელმა ხელი მოაწერეს სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის მეოთხე ფაზის დაწყებას, რომლის ჯამური ბიუჯეტი 55 მილიონ ევროს შეადგენს. პროგრამის მეოთხე ფაზის მიზანია ქვეყანაში გააძლიეროს სურსათის ხარისხი და სტანდარტები. Მნიშვნელოვანია, რომ ის მილიონიანი, 55 მილიონიანი მხარდაჭერა, რომელიც გამოიყოფა ამ პროექტის ფარგლებში, იქნება მიმართული რეგიონებში ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. Პირველ რიგში მიმართული იქნება მათი დასაქმების თვალსაზრისით, ასევე ჩვენი სასურსათო პროდუქტების უსაფრთხოების კუთხით და ასევე ხელშეუწყობს ქართული პროდუქციის ევროპულ ბაზარზე გასვლას. Ჩვენ იმპარტის ფარგლებში 100 მილიონ ევროზე მეტი დახმარება უკვე მიღებული ყო ქვეყანას 2013 წლიდან დღემდე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ სტრატეგიული თანამშრომლობის მაჩვენებელი, რომ ევროკავშირთან საქართველოს დაახლოება, საქართველოს სტრატეგიული თანამშრომლობა არის შეუქცევადი, ეს არის უწყვეტი.
Pola periodic când mălubă și cei nu prometi curat trebuie să avem aflat soplis când vitare baze. Teis mai odre pazis programis ce mătgen elitic neba. Megan să cu trebuie că ma copil liberat gilobriu când vitare biscupe bici inițiate vitat. Promel tăbilo de proiectis săhit cei nu că tormet municipalitate ci cea mai galibet. Ad gilobriu când vitare biscupe bici ar mătgen ilie municipalorim tauro ba mere be business sector de samu calocos azuga doi ba teis ini ertat când să zurau să cu tar prioritate bici mati teme bistuis. Rats mete ar mai bas nișnul la un tehmare ba. Programis mai odre pazis să șolabit cei nu că de o prometis când horțele ba sopire pte șevet stebit. Romesmi mărturisește că უფრო გავაძლიეროთ. Poliția a cibernetic სამი პირი დააკავა ერთი არასრულწლოვანი კი ამხილა გამოძიებით დადგინდა რომ ფრალდებულები მოქალაქეები საბანკო ანგარიშიდან ფარულად დაეუფნენ 72500 ლარს. დანაშაული 6-დან 10 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Cinegan საქმეთა სამინისტრომ ქობულეთში მომხდარი მკვლელობის ფაქტი გახსნა დაკავებულია ერთი პირი გამოძიებით დადგინდა რომ ბრალდებულმა მამაკაცმა 15 დეკემბერს ქობულეთის მუნიციპალიტეტში თანასოფელს იარაღის მუქარით ავტომობილი გასტაცა და ქობულეთის მიმართულებით გაემართა სადაც მისი ნაცნობი წარსულში არსებული უთანხმოების ნიადაგზე სანადირო თოფიდან რამდენიმე გასროლით სასიკვდილო დაჭრა და მიიმალა დანაშაული 6-დან 15 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Ისპედის პარალელური დათვლის შედეგს უკრაინაში სააკაშვილის რევოლუციური სცენარის ნაწილად განიხილავენ. Გამომძიებელი ჟურნალისტები ამ დასკვნამდე მივიდნენ ამავე ორგანიზაციის 2003 წლის მონაცემების გაანალიზებისას. ჟურნალისტები იხსენებენ, რომ ანალოგიური ხარვეზები 17 წლის წინ ორგანიზაციის მაშინდელმა ხელმძღვანელმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა გამოიყენა. Акციებს ჩაუდგა სათავეში, რაც საბოლოოდ რევოლუციით დასრულდა. Პოლიტიკოსები, რომლებმაც ეს სცენარი წლების წინ წარმატებით გამოიყენეს, ამარჩევნებზეც ასევე ისპედის მონაცემებს არჩევნების გაყალბების არგუმენტად ასახელებდნენ. Ჟურნალისტების ინფორმაციით, მიხეილ სააკაშვილთან ხუთჯერ იმყოფებოდა უკრაინაში გია ნაცვლიშვილი, რომელიც სააკაშვილის კადრია და ნაც მოძრაობის მართველობის პერიოდში სხვადასხვა თანამდებობებს იკავებდა. Ნაცვლიშვილი იყო ორგანიზატორი თურქეთში შეხვედრების, რომელსაც ესწრებოდნენ სამართლიანი არჩევნების კურატორი ირაკლი ნასყიდაშვილი და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები. Უკრაინელი ჟურნალისტების მტკიცებით, სწორედ იქ იგეგმებოდა დესტრუქციული სცენარი და ყალბი მონაცემების გასაჯაროება. Ჩვენ გვაქვს უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ ისფეთს კურირებდა სწორედ სააკაშვილი და ეს იყო მონაცემების შეგნებული ფალსიფიკაცია. Ახლა აგიხსნით რატომ. უკრაინაში მასთან ხუთჯერ ჩამოფრინდა გია ნაცვლიშვილი, რომელიც წლებია სააკაშვილის კადრია და ვარდების რევოლუციაშიც აქტიურად მონაწილეობდა. Ის გახდა დეპუტატი და თუ არ ვცდები ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე. Გარდა სააკაშვილისა, ნაცვლიშვილი ასევე შეხვდა ირაკლი ნასყიდაშვილს პროგრამის, რომელიც შემჩნეულია ეგზიტ პოლების შედეგების გაყალბებაში, რომელმაც ვითომ შეცდომა და უშვა სინამდვილეში კი ეს განზრახ გააკეთა. Ამის ახსნა მარტივად შეგვიძლია ამ პროგრამისტის უშუალო ხელმძღვანელი სააკაშვილის ყოფილი თანაგუნდელი და თქვენი ქვეყნის ყოფილი მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილია. Სწორედ ის ხელმძღვანელობდა ამავე ორგანიზაციას 2003 წელს, ზუსტად იგივე კომპანიას, რომელმაც ახლა მცდარი მონაცემები გამოაქვეყნა, რასაც მოგვიანებით მთელი ოპოზიცია დაეყრდნო. Სწორედ ეს მონაცემები იქნა გამოყენებული მიხეილ სააკაშვილის მხრიდან იმის სამტკიცებლად, რომ თითქოს არჩევნები გაყალბდა და ამ მონაცემებს იყენებდნენ საპროტესტო მუხტის ასაწევად. Ასეთივე სცენარი იყო 2003 წელს, როცა სამართლიან არჩევნებს ჭიაბერაშვილი ხელმძღვანელობდა, სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი მოგვევლინა რევოლუციური ტალღის ავანგარდში. ხელისუფლების შეცვლის შემდეგ კი სახელისუფლებო თანამდებობებზეც. ეს გარემოებები გვაფიქრებინებს იმას, რომ სააკაშვილს მესამე მაიდანის მოწყობა და ახალი რევოლუცია სურდა. Როდის შედგება მოლაპარაკების მეხუთე რაუნდი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, კვლავ გაურკვეველია. Მართველი გუნდის ოპონენტები დიალოგის მეხუთე რაუნდს ელოდებიან და მოთხოვნებს არ ცვლიან. მათი განმარტებით მანდატების გაუქმების მოთხოვნა პოლიტიკურ დიალოგს ხელს არ შეუშლის. Ისინი პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ და კვლავ აცხადებენ, რომ ბურთი ქართული ოცნების მოედანზეა. Tu mikneba, ჩვენი პარტნიორების მხრიდან რაღაც სივრცის შექმნა, სადაც შეიძლება გარკვეულწილად რაიმე სახის საუბარი მოხდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ქართულ ოცნებასთან ვართ მზად ამისთვის. თავიდანვე, პირველი რაუნდიდანვე ვთქვით, რომ არც მანდატების დატოვებას ლაპარაკთან და დიალოგთან არაფერი კავშირი არ აქვს, მით უმეტეს, როცა ეს ელჩების საშუალებით მიმდინარეობს. Სანამ მანდატები საბოლოოდ გაუქმდება, ტექნიკურად რჩება დრო და არის შესაძლებლობა კვლავ
ლაპარაკებებისთვის. Თუ პოლიტიკური შეთანხმება მოხდა ყველა მნიშვნელოვან საკითხზე ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, რომ ეს პროცესი ასე ვთქვათ უკან დაბრუნდეს. ჩვენი მხრიდან რა კომპრომისებიც იყო შესაძლებელი, ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ ახალი რეალობის შესაქმნელად არის ვადამდელი არჩევნების ჩანიშვნა აუცილებელი და გარდაუვალი. მოლაპარაკები არის იმისათვის, რომ პოლიტიკური კრიზისი განიმუხტოს. Რა და შეიძლება რაღაცა შეთანხმება მოხდეს და განიმუხტოს და მაინც მაგის ნაწილი არ იყოს მანდატებზე უარისთქმა პარლამენტში შესვლა რაღაცა. ჩვენ გვინდა ვიყოთ თანმიმდევრულები მოლაპარაკების პროცესში. არ მიგვაჩნია სწორედ სანამ მოლაპარაკები მიმდინარეობს ხელი შეუშალოთ ამ პროცესს, იმიტომ რომ ჩვენ ამოცანას ვხედავთ, რომ რამდენად გადავარჩინოთ მოლაპარაკების პროცესი და მანდატებზე უარისთქმა სანამ მოლაპარაკება მიმდინარეობს, მიგვაჩნია ამ პროცესს დამაზიანებელ ფაქტორად. კონსულტაციებისთვის, შეხვედრისთვის ვართ მზად, ჩვენ თქვით პირდაპირ, რომ გადავამოწმოთ შედეგები და თუ აღმოჩნდება თუნდაც 1%-იანი ცნობილება ქართული ოსტნების სასარგებლოდ, ამ შემთხვევაში ჩვენ მსადვართ, რომ რიგარეშე არჩევნები დანიშნოთ, ბუნებრივია შესაბამის შედეგი დაანგრევს მათ პოლიტიკურად შესაბამისად, მაინც და მაინც დიდი მოტივაციით არ უდგებიან ამ საარჩევნო სისტემის და არჩევნების ადმინისტრირების საკითხები. აქ იყო ძალიან სერიოზული პროგრესი მიღწეული და ამასაც ბუნებრივია მსადვართ, რომ განაგრძოთ ჩელობა. გასული 24 საათის განმავლობაში კორონავირუსით ქვეყნის მასშტაბით კიდევ 2981 ადამიანი დაინფიცირდა, გამოჯანმრთელდა 2001 პაციენტი. ვირუს ბოლო დღე-ღამეში ემსხვერპლა 31 ადამიანი. ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჯამში ჩატარდა 17029 კვლევა ტესტით. მათ შორის 8849 კვლევა ანტიგენის სწრაფი ტესტით, ხოლო 8170 კვლევა PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყანაში გამოვლენილია ვირუსით ინფიცირების 2981 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ხოლო ჯამში ქვეყანაში COVID-19-ის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების რაოდენობამ გადააჭარბა 200,000 და შეადგინა 201,368 ამ მომენტისთვის. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 2001 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაზრდილია 169,282-მდე. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 31 ახალი შემთხვევა, ხოლო ჯამში ქვეყნის მასშტაბით ვირუს 1953 პირი ემსხვერპლა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 2981 ახალი შემთხვევიდან თბილისში დაფიქსირებულია 1282 ახალი შემთხვევა. აჭარაში 228, იმერეთში 499, ქვემო ქართლში 229, შიდა ქართლში 160, გურიაში 64, სამეგრელო ზემო სვანეთში 227, კახეთში 145, ცხეთამთიანეთში 87, სამცხე-ჯავახეთში 95, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 15 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა გვაქვს 90107. პარლამენტში ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი დარეგისტრირდა. პარლამენტის ადამიანის უფლებათა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის მიხეილ სარჯველაძის განმარტებით, კანონ პროექტი ითვალისწინებს იმ პირთა გათავისუფლებას სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისა და შესაბამისი სარჩელისგან, რომლებმაც 2020 წლის 11 დეკემბრამდე ჩაიდინეს ამ კანონ პროექტით გათვალისწინებული ცალკეული დანაშაულები. ამნისტიის აქტი ძირითადად ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულებზე გავრცელდება. Შევეცადეთ, რომ არაძალადობრივ დანაშაულებზე აგვეღო აქცენტი და ნაწილზე შედარებით ნაკლებად რთულ დანაშაულებზე, რომელიც შეიძლება დაშვებული იქნას ამნისტია. ასევე ჩვენ შევეცადეთ, რომ გარკვეული რეგულაციებით გაგვემდიდრებინა კანონმდებლობა დაკავშირებული უვადო თავისუფლების აღკვეთა შეფარდებულ პირებთან და შესაბამისად მათაც რომ ქონდეთ რეაბილიტაციისა და რესოციალიზაციის შესაძლებლობა. არჩილ ტატუნაშვილის წამებაში ბრალდებულებს უვადო პატიმრობა მიესაჯათ. ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული სამართალდამცავი ორგანოს თანამშრომლები დავით გურციევი და ალიკ ტაბოევი ტატუნაშვილის ჯგუფურად წამებაში დახმარებისა და წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ თავისუფლების უკანონო აღკვეთაში დამნაშავეება ცნეს. გადაწყვეტილება მცხეთის რაიონულმა სასამართლომ მიიღო. მცხეთის რაიონულმა სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების ხარის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და არჩილ ტატუნაშვილის ჯგუფურად წამებაში დახმარებისთვის და წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ თავისუფლების უკანონო აღკვეთის ფაქტზე ბრალდებულები, ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები
David Gurtsievi და Alik Taboevi დამნაშავეცნოთ წარდგენილ ბრალდებაში. Სარჩელი სახე და ზომად უვადო თავისუფლების აღკვეთა განისაზღვრათ. Ამავდროულად ინტერპოლის მიერ წითელი ცირკულარით საერთაშორისო დონეზე ორივე მათგანის მიმართ მიმდინარეობს საერთაშორისო ძებნა. Საბერძნეთის პოლიციამ საქართველოს 6 მოქალაქე დააკავა, რომლებიც ატიკის სხვადასხვა რაიონში სახლებს ზარცვავდნენ. Დაკავებულთაგან 5 მამაკაცი, 1 კი ქალია. Ბერძნული მედიის მიერ გავრცელებული ცნობით, ქალი დაკავებული 3 ძმის დედა. Საბერძნეთის პოლიციის მონაცემები დანაშაულებრივმა ჯგუფმა სულ ცოტა 24 ბინა გაძარცვა. Ქართველი მშვიდობის მყოფელები ავღანეთიდან სამშობლოში დაბრუნდნენ. Მათ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილე, გენერალური შტაბის უბროსი ბრიგადის გენერალი ჯონი ტატუნაშვილი და აღმოსავლეთის სარდალი პოლკოვნიკი როლანდ ძნელაძე დახვდნენ. Მშვიდობის მყოფელებს მისი წარმატებით განხორციელებისთვის მადლობა გადაუხადეს და სამშობლოში მშვიდობით დაბრუნება მიულოცეს. Ნაკრები ასეული ნატოს ეგიდით ავღანეთში მიმდინარე სამშვიდობო მისიაში 6 თვის განმავლობაში მონაწილეობდა. აღმოსავლეთ სარდლობის პირველი გვერდი ბრიგადის გაძლიერებული ასეული დღეს ჩამოვიდა ავღანეთიდან. Ყველანი მშვიდობით დაბრუნდნენ, მათ წარმატებით გაართვეს თავი მათზე დაკისრებულ ამოცანას. Minda usuro mat წარმატება და მიულოცო მშვიდობით დაბრუნება. Პირველი ქვედი ბრიგადის გაძლიერებული ასეული ასრულებდა 6 თვის განმავლობაში მისიას ავღანეთში. Ის დაბრუნდა დღეს საქართველოში. Მისი მთავარ ამოცანას მისის შესრულების დროს წარმოადგენდა RSC შტაბის ბაზის დაცვას. Პირად შემადგენლობამ და ასეულმა თავისი ამოცანა შეასრულა წარმატებით და ჯანმრთელად დაბრუნდა საქართველოში. Სომხეთის ოპოზიცია მოქალაქეებს მოუწოდებს საყოველთაო გაფიცვა შეუერთნენ. გავრცელებული ცნობით გაფიცვა ქვეყნის მასშტაბით 22 დეკემბერს 12 საათიდან დაიწყება. ოპოზიცია პრემიერ ფაშინიას აზერბაიჯანთან კაპიტულაციაში სდებს ბრალს და მის გადადგომას მოითხოვს. საპროტესტო აქციები ერევანში თვეზე მეტია გრძელდება. ორი ათას წელს პარიში მომხდარი ტერაქტის საქმეზე სასამართლომ 14 ბრალდებული დამნაშავეცნო. Მათ ბრალი დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრობისა და ტერაქტის თანამონაწილეობაში ედებოდათ. Ორ მათგანს სასამართლომ 30 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Შემზარავი ტერორისტული აქტი პარიში 2015 წლის 7 იანვარს განხორციელდა. Გამოცემა შარლი ებდოს რედაქციაში ორი ტერორისტი შეიჭრა, რომლებმაც რედაქციის 9 და დაცვის 2 თანამშრომელი მოკლეს. Დღეს მართლმადიდებელი ეკლესია დიდმოწამე ქალწულის ბარბარეს ხსენების დღეს აღნიშნავს. ყველა მოქმედ ტაძარში წირვა-ლოცვა აღევლინება. წმინდა ბარბარე მართლმადიდებლობისათვის მეოთხე საუკუნის დასაწყისში ეწამა, ის ბავშვების მფარველად მიიჩნევა. Ულოცავ ყველა მართლმადიდებელს, განსაკუთრებით ულოცავ ბავშვებს. წმინდა ბარბარეს ევედრებიან, როდესაც წყვილების ბავშვები არ ყავთ, ზოგადად ბავშვების ავადმყოფობისას ზოგადად ბავშვებს ავედრებენ ხოლმე, ასევე უზიარებლობით, რომ არ გავიდეს ადამიანი ამ ქვეყნიდან, რომ შეეწიოს წმინდა ბარბარე მათ ყველას ულოცა. Დედაქალაქის მთავარი საშობაო ნაძვისხე პარლამენტის შენობის წინ დღეს საზეიმოდ აინთება ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე. Თბილისში სახალხო ღონისძიებები წელს განსხვავებულ ფორმატში გაიმართება. Მაღალი რისკის გამო საახალწლო სოფელი არ გაიხსნება. Აღნიშნული თანხა კი დედაქალაქში მცხოვრები შეჭირვებული ოჯახების დახმარებას მოხმარდება. Საახალწლო კონცერტები თბილისში 31 დეკემბერს, 6 და 14 იანვარს გაიმართება და პირდაპირ ეთერში გადაიცემა. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილიჯზე. ქრონიკა კი პირდაპირ ეთერში ზუსტად 12 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.